თანამოაზრედამ თავარი მეხოთმე ყოფილი პროკურორი ნიკა გვარამია, რომელიც ახლა მედია მენეჯერის იმიჯით პირდაპირ ეთერით ესხმის თავს განსხვავებულ აზრს. სხვა ბერკეტი არ აქვს, თორემ მისი რეპრესიული პოლიტიკის სამიზნე ყველა ის ადამიანი გახდებოდა, ვინც ქართულ ოცნებას უცხადებდა მხარდაჭერას. ყველა ის ტელევიზია, რომლის სარედაქციო პოლიტიკა არ არის ტყუილზე აგებული და არ იზიარებს ძალადობრივი რეჟიმის შემოქმედთა პათოსს. ელჩებსაც უფრო მეტად შეუტევდა და პოლიტიკოსებს ციხეში გამოკეტავდა. ეს არის გვარამიას რეალური სახე და ხელწერა. რაც შეეხება საკუთარი მაყურებლის ემოციებზე თამაშს და იმის ძახილს, რომ პოლიტიკურ ბრძოლას ყველაფერი შესწირა. ნახოთ ცოტნე გეგეჭკორის რეპორტაჟი და გავიგოთ რეალურად რისი მფლობელია ნაქირავებში მცხოვრები გვარამია. თბილისთან ახლოს, ბეთანიის ტყით დაფარული მთისმა სივის შუაგულში, ხისაფარისგან თავისუფალი მდელო ისახება. ჩანს, რომ უკვე დიდი ხანია ამ ტერიტორიამდე მისასვლელი გზა ტყეში გაუჭრიათ და აქ მიწის ერთ-ერთ მესაკუთრეს, შემაღლებულ ადგილზე, ზუსტად ტყის პირზე, საზაფხულო რეზიდენციის მოწყობა გადაუწყვეტია. დასახლებული ტერიტორიიდან მოშორებით, ისეთ ადგილზე, სადაც წესით გარშეთვალი ვერ უნდა მოგწვდეს. როგორც ხედავთ, შესაბამისი ინფრასტრუქტურის მიყვანა ვილამდე ვერ მოესწრო, რადგან ნიკა გვარამიამ მიწის ფართობი 1500 კვადრატული მეტრი ბეთანიაში შეიძინა მას შემდეგ, რაც ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ 2012 წელს არჩევნები წააგო. ფეშენებელური ვილა განთავსებულია 284 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთზე. მთლიანად ამ მიწის ნაკვეთში გადახდილი არის 40,000 ამერიკული დოლარი. შენობა თეთრი კარკასია და მხოლოდ კოსმეტიკური სამუშაოებია დარჩენილი. ხელუხლებელი სამშენებლო მასალები მიგვანიშნებს, რომ მფლობელისთვის რემონტმა აზრი დაკარგა, რადგან ამ მილამდე მისასვლელად მოასფალტებულ გზას სპეციალურად მისთვის ახლა არავინ მიიყვანს. არადა საჯარო რეჟში დაცულ დოკუმენტებში ჩანს, რომ მიწის მესაკუთრეს სხვა გეგმებიც ჰქონდა. აქ გვარამიას მინიმუმ აუზიც უნდა მოეწყო. არავითარი ქონება არ გამაჩნია. ერთადერთი ჩემი ცოლის სოფოს სახელზეა უსახსრობის გამო დაუმთავრებელი აგარაკი ბეთანიაში, ისიც ბანკში ჩადებული. ბეთანიის გარდა იპოთეკით არის დატვირთული კიდევ ერთი ქონება, რომელიც ნიკა გვარამიას ასევე მეუღლის სახელზე აქვს რეგისტრირებული. გვარამიას სიღარიბეში კიდევ უფრო მეტად მას შემდეგ ვწმუნდებით, რაც საჯარო რეესტრს ხსნით. დაცლობის გამალობაში გვარამიას სახელზე დარეგისტრირებულ ქონებებს ნახულობთ. დოკუმენტების გადამოწმების შემდეგ ირკვევა, რომ გვარამიამ უძრავი ქონების ერთი ნაწილი გაყიდა, მეორე კი მეუღლეზეა გაფორმებული. გვარამიას მეუღლის სოფიო ლილუაშვილის სახელზეა რეგისტრირებული ზოვრეთის 6 ნომერში ბინა 52 კვადრატული მეტრი, რომელიც შეძენილი არის 2015 წელს. ამ ბინის საბაზრო ღირებულება 50,000 დოლარს ხდება. საჯარო რეესში გარდა დღესმაც საკუთრებაში არსებული უძრავი ქონებისა ჩანს ქალაქის ყველაზე პრესტიჟულ უბანში. იმ ქონების ნუსხაც, რომელიც მათ უკვე გაასხვისეს, დარაშით ჯამში მილიონობით ლარი აქვთ აღებული. გასხვისებულ ქონებებს ქრონოლოგიურად მიუყვეთ. საჯარო რეესში დაცული დოკუმენტების მიხედვით ნიკა გვარამია კიდევ ერთი ქონების მფლობელი ხდება 2011 წელს ვაკეში, აი ამ საცხოვრებელ კორპუსში მდებარე პენტჰაუსში, რომელიც მ-17 სართულზეა. ეს ქონება უკვე სხვისდება 2016 წელს 325,000 ამერიკულ დოლარად და მისი მფლობელი ხდება ირაკლი გოგოხია. საცხოვრებელი კორპუსი ყველაზე პრესტიჟულ და ძვირადღირებულ უბანშია განთავსებული. ის ახლა დაშენებული ობიექტია და მსხვილ მასშტაბში კარგად ჩანს, როგორ იმად აქვს ყოფილ პროკურორს, რომელიც მედიასაა ამოფარებული, ახლა ტელეკომპანია მთავარს, მანამდე კი რუსთავიორს, სადაც ის ანაზღაურების სახით რამდენიმე 10,000 ლარს იღებდა და მისი გასამჯელო სავარაუდოდ ამით არ შემოიფარგლებოდა. მე კერძო სტრუქტურებში მუშაობდი და ნორმალურ შემოსავლებ ფარდა ბევრად უკეთესი ვიდრე ოდესმა. უკვე 2017 წელს ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგი გვარამია შეპესე ინტერმედია პლუს, რომელსაც რუსთავიორის მაშინდელი დირექტორი წარმოადგენდა, აძლევს სესხის სახით ფულს და ამ სესხის ანაცვლოდ ნიკა გვარამია მუხაძის 14 ნომერში საკუთრებაში იღებს ორ საცხოვრებელ ბინას, რომელიც იმავე წელსვე გასხვისებულია 600,000 ლარად. ეს ორი ბინა ვაკეში ამ ახალაშენებულ კორპუსში საერთო ფართით 240 კვადრატული მეტრი,
ნაწილია 2019 წელს ნიკა გვარამიას წინააღმდეგ დაწყებული გამოძიებისა, რომლის მიხედვითაც გვარამიას ბრალად ედება უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, რათა მას კონკრეტული გამორჩენა მიეღო. სასამართლო პროცესები დღესაც გრძელდება. მე დიდი ხანია შეგუებული ვარ იმას, რომ ციხეში ჩნდომა მომიწევს. ამის არ მეშინია, პირიქით ამას ველოდები. ამ გზით ფულის შოვნა არც ნოუ-ჰაუა და არც უცხო იმ პარტიისთვის, საიდანაც გვარამია მოდის. ამის მაგალითად დედაქალაქის ყოფილი მერიც კმარა, გიგი უგულავა, რომელმაც დედაქალაქის ბიუჯეტიდან ჯერ 59 მილიონი მოიპარა, შემდეგ დანაშაული აღიარა, ციხეში იჯდა და შემდეგ ამტკიცებდა, რომ ის პოლიტიკური პატიმარი იყო. ნიკა გვარამიასაც დღეს სწორედ ასეთ მსხვერპლაცურ საკუთარი თავი გაასაღოს. მე ვარ ჩამდე მართალი, თუ ვიქნები პოლიტიკური პატიმარი, ეს ყოველთვისება შემძეს. ჭავჭავაძის 29 ნომერი, ეს არის კიდევ ერთი მისამართი, სადაც ნიკა გვარამია საცხოვრებელი ბინის მფლობელი ხდება უკვე 2017 წელს. 319 კვადრატულ მეტრს ისყიდულობს კოდუების დედისგან, ლაურა ღაჭავასგან. 2020 წლისთვის ამ ბინის საბაზრო ღირებულება $300,000 ხდება. ლაურა ღაჭავა მიშვილებთან ერთად იმ ადამიანების სიაშია, რომელთაც სააკაშვილის რეჟიმის მსახურება დაუფასდათ. და მათ ხელში აურაცხელი ქონება და ბიზნესი მოხდა, მათ შორის ისეთებიც, რომელიც ადამიანებს წაართვეს. საინტერესოა ის გარემოება, რომ გვარამია თითქმის მილიონი ლარის ღირებულების ქონებას ყიდულობს ლაურა ღაჭავასგან. შემდეგ კი 2020 წლის აგვისტოში ბინათავის დროზე ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ სახეზე, დავით მუმლაძეზე გაასხვისა. ამდენი თავისუფალი სახსრები ნამდვილად არასოდეს ამქონია, რომ შეიძლება ბინა. თავად ნაპროკურორალ მედია მენეჯერს ჩვენთან შეხვედრა არ სურს. სატელეფონო საუბარში გვიმტკიცებს, რომ მას დღეს არაფერი აბადია და ნაქირავებში ცხოვრობს. საინტერესოა, როგორ შეძლო ბეთანიაში მიწის ნაკვეთის, ვაკეში დუპლექსის შეძენა, შემდეგ რუსთავიორთან დაკავშირებული კომპანიისთვის ფულის სესხება, ბოლოს თითქმის მილიონიანი ქონების შეძენა ვაკეში. მაშინ როცა გვარამიას ბოლო დეკლარაციებიდან ირკვევა, რომ საჯარო მოხელეობის პერიოდში მიზერული შემოსავლები ჰქონდა, და ბოლოს, როცა ის განათლების მინისტრი იყო, 2010 წელს მისი წლიური შემოსავალი 31,768 ლარს შეადგენდა. ახლა დამაიმედო